მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური გაშლები, პროგნოზი ტაროსგან და ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში? ვნახოთ აბა, ეს ეხება პირად ურთიერთობებს, ბიზნეს, სამსახურს, კარიერას, ოჯახს, ჯანმრთელობას, ჩაფიქრებულ სიტუაციებს. რა სიტუაციებიც გაქვთ ჩაფიქრებული უახლოვეს დღეებში? ერთი კვირის, 10 დღის განმავლობაში. რა ვნახოთ. Ну, ბევრი ნახევარი თვე. Აბა, ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი უახლოვეს დღეებს თქვენთვის. რას უნდა ელოდოთ? Აბა, ვნახოთ. Дарчит видеос полномде. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ეს არის საჯარო გაშლა ყველასთვის. Უფრო ზუსტ ინფორმაციების მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Ამაზე ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. Ესე იგი, პირველი შეკითხვა. Რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში? Რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში? Პირად ურთიერთობაში, პირველი. მეორე. Რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში? ბიზნესში, კარიერაში, სამსახურში. მესამე. Რას უნდა ელოდოთ ოჯახის წევრებისგან, ოჯახში? Ვნახოთ მესამე. მეოთხე. Რას უნდა ელოდოთ ჯანმრთელობის მიმართულებით? აბა, ვნახოთ. მეხუთე. Რას უნდა ელოდოთ ჩაფიქრებული სიტუაციიდან, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, რომ უნდა მოხდეს აი ამ რამდენიმე დღეში? Პირადი ურთიერთობა. Რას უნდა ელოდოთ პირად ურთიერთობაში? Пират ურთიერთობაში ეგრევე გამოვიდა თქვენი პარტნიორი. Და მინდა გითხრათ, რომ ეს პარტნიორი ამოვიდა, იცით როგორი ტიპი, კაი ტიპია. მოგწონთ, გაქვთ გრძნობები, მაგრამ ის არ არის ისეთი ერთგული, როგორიც თქვენ ხართ მისთვის. ეს პიროვნება თან თქვენთანაც არის და თან განგანზე იყურება. ესეთი პიროვნება, მაგრამ კაი ტიპია. Იცის მოკლედ თავისი ფასი, თავისი გარეგნობა, რომ იმძიძველია, რომ აცდურია, იცის ეს ყველაფერი. მაგრამ იცით რა არის, დროებით იქნებით თუ ხანგრძლივად, კარგი ადამიანია, კარგი მამაკაცია და აი კარგი პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში მასთან ურთიერთობა. Აი ეს პერიოდი იქნება ლამაზი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. დაგამახსოვრდებათ ძალიან ლამაზად და ძალიან კარგად. Ну, რამდენი ხანიც იქნება თქვენთან. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ეს პიროვნება დარჩება თქვენს გვერდით. მოდით აბა აქვე შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების ნაკვეთება? Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აი, ხო გითხარით. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა მაინც არ ჩანს, მაგრამ დიდ ტრაგედიაში ნუ ჩავარდებით, იმიტომ რომ თქვენთვის რაღაცა უკეთესი მომავალი ჩანს. Ცოტა თქვენი დეპრესია ჩანს და ძალიან მალევე იწყება ახალი გრძნობებიც. იცით რა არის, თქვენ იბრძვით ახლა ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. Гиндат, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება, შეინარჩუნოთ უბრალოდ, შეინარჩუნოთ. Და აი ამაზე ჩანს თქვენი ემოციები. Მოდით ვნახოთ მისი ნაბიჯები, აბა, უგან დაბრუნების ნაბიჯები. Ну, აქ ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ხართ ერთად, მაგრამ ეს პიროვნება გადის რაღაცა პერიოდი თქვენი ცხოვრებიდან. Аба ვნახოთ. მისი დაბრუნების ვარიანტი თუ არის, პერსპექტივა თუ არის.
modi ticit ra aris, ehla mem ratu unda gausro movlenebs tsin da ratu unda daga programot. Da et kven tviton nahavt rogorc ganvitardeba tkveni urtiertoba ai am tipis mamakatstan. Am tipis mamakatstan, romelic aris tkvens gverdit, romelic aris sakmaut momkhiblavi da matsturi. Dacă e rom, tkvens tavs shekitkhot, es pirovneba bolomde darcheba tu ara tkventan, tkven titonve gekrebat amaze pasukhi, ragatom unda gaigot chemgan tsudi. Es rats shekheba pirat urtiertobas. Pirat urtiertobas. Meore, biznesi da samsakhuri. Nakhot aba, ras unda elodot biznesidan da samsakhuridan. Biznesi da samsakhurshi, jejrobit mshvidobienat midis qvelaperi, nakhot aba. Aris chota ragats gartulebebi. Problemebi, rogorc qvelgan am pandemiis pirobebshi qvelas aks problema ragatsa tavis sakmianobashi. Moglet dalagebuli da damshvidebuli, mengoni aravin ar aris. Dghes, ai tken mshvidobienat metaklebat sqvebisgan ganskhvebit mshvidobienat gamodihat ai am ragatsa krizisidan. Ese ხება თქვენს სამუშაოს, თქვენს კარიერას, თქვენს ფინანსებს და თქვენს წარმატებას. Მესამე, ოჯახი, ოჯახის წევრებს შორის, ოჯახიდან, აბა ვნახოთ. Ოჯახიდან რას უნდა ელოდოთ? ოჯახში ცოტა კონფლიქტი გექნებათ. Რაღაც ემოციური გარღვევა ჩანს აქ, კამათი, მაგრამ ოჯახში ეს ხდება ხოლმე ჩემო კარგო. Mamrobitis kesis mamakatstan gaqt es kamati da chota arasasiamono urtiertoba magram ghtvismadlit qvelaperi mshvidobianat da dasruldeba tkens mkharis aris ai ghtvismadli samparo tkens gverdit ari chemu kargo da tken ai daalagebt am situatsias zalyan chkenurat zalyan diplomatiurat ojakhshi es iqo ojakhis prognozi შემდეგ მეოთხე ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ, ემოციური ფონი, ემოციები ჩანს თქვენთან. Რამდენადაც ხო გამონებით პირად საკითხებში ემოციები ჩანს, სანერვიულო. Აქაც ბიზნესში და სამსახურშიც ცოტა სანერვიულო, მაგრამ გამოდიხართ კარგად. Შემდეგ მესამე ოჯახში გაქვთ კამათი და აქაც დალაგდება სიტუაცია. Მეოთხე ჯანმრთელობის სფეროში, ჯანმრთელობის საკითხში არის, აი ახლა უკვე ნახეთ ჯანმრთელობას. Თქვენ მიაქციეთ ემოციებს ყურადღება და ნერვებს. გესმით ჩემო კარგო? Ნერვები, ემოციები, იმიტომ რომ აი ამ სიტუაციაში რაც ჩამოგითვალეთ, ხო? Ნერვული სისტემა ზარალდება. Ყველაფერი კარგად იქნება, ოჯახშიც არის, აი ნახეთ ოჯახშიც დაალაგდება სიტუაცია და ფინანსებშიც დაალაგდება თქვენი სიტუაცია. Არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, არაფერი. Რაღაცა მომენტში თქვენ გეჩვენებათ, რომ თითქოს ნიადაგი გეცლებათ. თითქოს. Და ყველაფერი თითქოს რაღაცა ცუდისკენ მიდის, მაგრამ სულაც არა. Მეხუთე, ჩაფიქრებული სიტუაციისაგან რას უნდა ელოდოთ? რაც გაქვთ ჩაფიქრებული? Რას უნდა ელოდოთ? Აი ამოვიდა ორი კარტი, აქ თქვენი ფიქრები ჩანს და სასიკეთოდ წარიმართება, მაგრამ რა არის იცი, რაღაცა ღრმა ფიქრები ჩანს, აი თქვენი ფიქრები უძღვის წინ აი ამ სიტუაციას. Ნუ ნერვიულობთ შემო კარგო, ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. Ნახეთ როგორი კარტები ამოვიდა, აი სამყაროს თანადგომა და გამარჯვება თქვენ მხარეს არის წარმატება აი ამ რაღაცა ჩაფიქრებულ სიტუაციაში. Მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ ლენორმანს, აბა რას გვეტყვის? ეს რაიდერის გადასახედიდან როგორი იყო უახლოესი პერიოდი? Აბა ვნახოთ ახლა რაიდერი როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას. Რას უნდა ელოდოთ? Პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ პირად ურთიერთობაში რაიდერში ამოვიდა თანხმობა.
მოხმოება. Აბა ვნახოთ აქ რა იქნება. Უახლოესი დღეების პროგნოზი. Მაგაზე იშლება საჯარო გაშლა ტაროსი. Პირადი ურთიერთობა. Pirat urtiertoba și ce mă cargo, răgăți spirovneba, vera modis cargat, zebis ca opa chans, ac, ce-a picrivut pironeba să îndacă și rebit, dar da ușot dam tavda, es urtiertoba, mi mai interesep șemdec, șemdec, tkven, tkveni urtiertoba, bav nahot, marto erta damienze, nu dam arept, tkven schovrebas, tkven smomaval schovrebas, ნახოთ, აბა, თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა ნახოთ. Აი ეს ურთიერთობის დასასრული ჩანს, აი ეს გადმოვიდა აი ამაშიც ამ ინფორმაციაში. Ურთიერთობის დასასრული ჩანს აი ამ პიროვნებასთან. Და ნახეთ როგორი ბედნიერება ჩანს შემდეგ. Ბედნიერი დალაგებული, აი ესეც კიდევ დაემატა ნახეთ, ბედნიერი დალაგებული თქვენი პირადი ურთიერთობა ჩანს მამაკაცთან, თქვენს პარტნიორთან და ბედნიერად გრძნობთ თავს. Გრძნობები, გრძნობების ისავზე, შეიძლება აი ნახეთ, გიახლოვდებათ თქვენ, გიახლოვდებათ დიდი სიხარული. Ისე რომ სანერვიულო თქვენ არაფერი არ გაქვთ, რაც შეეხება პირად ურთიერთობებს, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო. Ამაზე გაქვთ საუბარი ოჯახშიც, ოჯახშიც თანადგომა თქვენს მიმართ და სიხარული. ბედნიერების კარტი. Აი, იცით როგორი შეგრძნება გაქვთ, რომ სამართალმა პური ჭამა, რაღაცა ის თითქოს დამსახურებულად ღებულობთ თქვენ ამ ბედნიერებას და არ არ გამორიცხული, რომ ასეც იყოს. სამყაროში ყველაფერი გაწონასწორებულია. Თუ დავშვათ წინა ურთიერთობაში გამწერებული იყავით და ნერვიულობდით და პარტნიორი განერვიულობდით, შემდეგში ისეთი ადამიანი გვხვდებათ, რომ საერთოდ ბედნიერად გრძნობთ თავს ყველანაირად, ყველა დონეზე. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ეხლა ნახოთ ჩვენ ოჯახში, არა, ბიზნესი, კარიერა. Ნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Кариера, бизнес и финансы, я бы находит. Кариера, бизнес и финансы. Райдерში ამოვიდა რაღაცა წინააღმდეგობა და მე ყველაფერი კარგად მიდიოდა. Აბა ვნახოთ. Დიახ, აქაც ესეა. Აი ნახეთ, რაღაცა მთავრდება. Თქვენს კარიერაში და ბიზნესში რაღაცა ერთი პერიოდი თითქოს მთავრდება. Აი ძიმე, რაღაცისგან ხდება წმენდა, რაღაც ნეგატიური რაღაც მოვლენებისგან, რაც მოხდა, ან შეიძლება მოხდება. Და შემდეგ ნახეთ როგორი გაძლიერებული ჩანს თქვენი ბიზნესი, ბედნიერება, კმაყოფილება. კმაყოფილება. Აი ესეთი კარტი ამოვიდა. ეს რაც შეეხება თქვენს ბიზნეს და სამსახურს. Ფინანსებს. Ეხლა ოჯახი, ოჯახში აბა. Რას უნდა ელოდოთ ოჯახში? ოჯახთან მიმართებაში აბა ვნახოთ. Ოჯახთან მიმართებაში თქვენი ოჯახი გამოჩნდა აქ ჩემო კარგო და რაღაცაზე გაფრთხილებთ ლენორმანი რაღაცაზე ესე გაფრთხილებთ რომ ფრთხილად იყოთ რაღაც ურთიერთობაში ურთიერთობაში რაღაცის გარკვევა ხდება სიტუაციების და ეს როგორც აი იცით კარმული კარტია რაღაც კარმული კარტი რომელიც არის თქვენი გადასალახი თქვენია ეს გესმით თქვენს გარდა ამას ვერავინ ვერ ზიდავს აი ამ ჯვარს. Ეს არის თქვენი ჯვარი. Და დაგითხრათ რომ აი ყველაფერს ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ.
ჩვენ ნახოთ აბა აი აქ საუბრები ჩანს ოჯახში შეიძლება ახლობლების და ნუ ყველაფერი შვიდდება წყნარდება და უბრუნდება თავის კალაპოტს ოჯახში მაგრამ რაღაცა პერიოდი გექნება და აი ესეთი აღელვარი შემდეგ ოჯახი ის ჯანმრთელობა ოჯახი უკვე ვისაუბრეთ ჯანმრთელობა ნახოთ ახლა ჯანმრთელობას როგორ ხედავს რას უნდა ელოდოთ უახლოვეს დღეებში ჯანმრთელობა გაუფრთხილდით ნერვებს ემოციებს რომ ემოციები და ნერვები ამთავარი რომ იმუნიტეტი იყოს ძლიერი კარგი პოზიტიური განწყობა შეინარჩუნეთ რომ იმუნიტეტი გაძლიერდეს და არ დაგემართოს ვირუსი ჯანმრთელობა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პატარა პრობლემა არის და აქაც მშვიდობიანად გრძელდება ყველაფერი. ცხოვრება თავის კალაპოტში დგება. თქვენგან მიდის რაღაცა ავადმყოფობა, შეიძლება ვირუსიც გადის თქვენგან, ან ნუ აი ეს პანდემიის ამბავში ვამბობ. რაღაცა თქვენგან გადის ვირუსი. ამასთან დაკავშირებით ხართ გახარებული. ვერ შეგვიძლიათ რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია რამდენთან თქვენ ხართ ბევრი ეს არის საჯარო გაშლა და უბრალოდ შეუძლებელია რომ ყველას მიმართ რეზონირდეს ინფორმაცია უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს როცა თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვებს და იმ კონკრეტულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს შემდეგ და ბოლო შეკითხვა ჩაფიქრებული სიტუაციისგან რას უნდა ელოდოთ? აბა ნახოთ. აი ნახეთ, სიხარული. სიხარული და გამარჯვება, მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. ეს არის ხანმოკლე სიხარული. აი როგორც აი ვაფეთქდება და მალევე რომ დამთავრდება, რომ დასრულდება. აბა ნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ სიხარულს. Situația, situația romelic armușovs tkvenshi ragats iset spontanur siharuls. Da es situația isev es situația dagabrunebt ragats ai tkvens adgilas. Mogichent tkvens mqudro adgils. Ragatsa gairkveva tkvens tskhovrebashi. Esmit ragatsa gairkveva da tertili daesneva. Ragats zedmet ečvebs mitkma motkmas tkvens irgvliv. Ai ეს არის სოციუმი. სოციუმი ხო იცით, ნუ საზოგადოება ძირითადად უფრო ჭორაობს, ხო, ერთ კონკრეტულ ადამიანზე. Და აი ეს ჭორაობა დამთავრდება, ეს საუბარი დამთავრდება თქვენთან მიმართებაში. აი ეს არის ეს ინფორმაცია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. გავშალეთ ჩვენ ტარო რაიდერი და ლენორმანი. Გამოხატეთ მადლიერება ჩემო კარგო ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ ვიდეოს აი ქვემოთ დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ გამოხატეთ მადლიერება ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს სამყაროსთვის ტაროს სამყაროსთვის ასე რომ ესე იგი ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად მათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ ნომერს 599577343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროსგან ამ ინფორმაციით თქვენ იქნება შეიარაღებული და გაფრთხილებული და მოცემულ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეთ ან დაუშვათ კონკრეტული ადამიანი რა გრძნობებით არის თქვენს მიმართ რა იმედი უნდა გქონდეთ მისგან როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა თუ საქმე და ასე შემდეგ
Ასე რომ ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, მშვიდობიანი ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ და არაფერი არ არის ანერვიულო. Ცოტა პირად ურთიერთობაში გამოჩნდა, ისეთი ცოტა არასასიამოვნო ინფორმაცია, მაგრამ იმედია რომ თქვენ ამას გონირულად მიუდგებით და თქვენ უკვე ამაზე პასუხი გაქვთ, როგორ დამთავრდება და როგორ განვითარდება ეს თქვენი ურთიერთობა. Ისე რომ მთლიანად ტაროზედაც მიიქნებით დაფნობილი. Taro, ჩვენ არ ნახობს ქვეცნობიერის დონეზე, ქვეცნობიერში რაც ხდება, ხო? ქვეცნობიერის დონეზე ჩვენ უკვე ვიცით რაც ხდება და რაც უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. Ესე რომ ტარო უბრალოდ ბიძგს გვაძლევს და გვეხმარება. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი განსხვა, ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.